საღამოშვიდობის ეს არის ქრონიკა 5 საათზე ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. ყოფილი მეუღლის მიერ დაჭრილი ქალი კლინიკაში გადაიყვანეს. ვირუსულ ჰეპატიტზე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის საკონსულტაციო შეხვედრა თბილისში. როგორია C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის შედეგები და განკურნების მაჩვენებელი. ლიაში წიწაკის სპრეის გამოყენების ფაქტით ადგილობრივი პოლიცია დაინტერესდა. დაზარალებული სტატუსით დაკითხვაზეა დაბარებული პირველი არხის ჟურნალისტი ლიკა ალელიშვილი, რომელიც ემიგრანტებთან შეხვედრას აშუქებდა. ახლა გამოძიებამ უნდა დაადგინოს, ვინ გამოიყენა წიწაკის სპრეი მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ შეკრებილების მისამართით. მომხდარზე სოციალურ ქსელში წერენ, რომ აეროზოლის ზურა ავალიშვილს უჭირავს, რომელიც ყოფილი სპეცრაზმელი და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტია. ეს პარტია ნაციონალური მოძრაობიდან თელეთის საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატიც იყო, ამჟამად სტრასბურგში ცხოვრობს. ლიაში განვითარებულმა მოვლენებმა ხელისუფლებას ახლო წარსული გაახსენა. მთავრობის წევრები მიხეილ სააკაშვილის მმართველობის სტილზე მიუთითებენ და აცხადებენ, რომ ექს-პრეზიდენტმა ისევე როგორც ამას აკეთებდა საქართველოში, ლიაშიც ჩაახშო განსხვავებული აზრი. კრიტიკულად განწყობილი ემიგრანტების შეკრებაში არა განსხვავებული აზრი, არამედ სუსის მუშაობა დაინახა მიხეილ სააკაშვილის გუნდმა. პარტიაში განაცხადეს, რომ ბელგიაში უსაფრთხოების სამსახურმა პროვოკაციისათვის აგენტები გაგზავნა. გუშინდელი პროცესების შეაფასა პარლამენტის თავმჯდომარემაც ირაკლი კობახიძის თქმით, რამდენჯერაც ნაციონალური მოძრაობა თავის წამოწევას შეეცდება, საზოგადოება იმდენჯერ გასცემს მას საკადრის პასუხს. ჩვენ ვიხილეთ ის თუ როგორ ცდილობს ჩვენი ქვეყნის ყოფილი ხელისუფლება, რომ ნოსტალგიით შეპყრობილი, რომ საქართველოში ვერ ჩამოდის და ვერ აწყობს 7 ნოემბერსა და 26 მაისს, რომ ლიაში მოახდინოს, ასე ვთქვათ, განსხვავებული აზრის მისეული ტრადიციული მეთოდებით ჩახშობა. თუ ეს არის ემიგრანტებთან შეხვედრა, მაშინ ყველა უნდა იყოს დარბაზში დაშვებული და განსხვავებული აზრიც უნდა იყოს შეწყნარებული, მაგრამ ჩემთვის გასაკვირი არაფერი მომხდარა სააკაშვილმა, ისევე როგორც ამას აკეთებდა საქართველოში, ლიაში ჩაახშო განსხვავებული აზრი. უბრალოდ აქ თვითონ ხელისუფლებაში იყო და სისხლისმიერი მეთოდებით აკეთებდა ამას. რამდენჯერაც შეესწება ნაციონალური მოძრაობა თავის წამოწევას, იმდენჯერ გასცემს მას საზოგადოება საკადრის პასუხს. თუ დახმარება დაჭირდება საზოგადოებას, ჩვენს დავეხმარებით, ლიაში ამის საჯეროება არ იყო, სხვა შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენს დავეხმაროთ. ნაცმოძრაობის ვერ გვეშვენია, დავადასტურეთ ყველა გასულ წელს, ყველა არჩევნებში, ჩვენ ვპირდებოდით ყოველთვის ქართულ საზოგადოებას, რომ არ დაუშვებდით ნაცმოძრაობის რაიმე ფორმით რევას და ამ პირობას ყოველთვის ვასრულებდით და ამ პირობას შევასრულებთ ასევე გაისად საპარლამენტო არჩევნებში და შესაბამისად ამ კუთხით ჩვენი პოზიციები არის ძალიან მყარი. მათი დამოკიდებულება განსხვავებული აზრისადმი კიდევ ერთხელ დაფიქსირდა და ჩვენმა საზოგადოებამ კიდევ ერთხელ იხილა რა ძალასთან გვაქვს საქმე, ბჭყალებში ძალასთან, რომ მათთვის ელემენტარული განსხვავებული მოსაზრებაც კი სრულიად მიუღებელი. ამიტომ საზოგადოებამ თავის დროზე გამოუტანა მათ განაჩენი და ყოველ მომდევნო ჯერზე მათ გამოუტანს განაჩენს და ჩვენი პრინციპული დამოკიდებულებაა, რომ ნაციონალურ მოძრაობას არ მივცეთ საშუალება არაკონსტიტუციური გზით ხალხის დაშინების და ქვეყანაში გარკვეული არასტაბილურობის განცდის. რეალურად იქ იყვნენ ადამიანები, რომლებიც ნამდვილად ვიცით, რომ გაგზავნილი იყვნენ სპეციალური სამსახურებიდან, მათ შორის სუსიდან და ჟურნალისტების შეკითხვებს მათ არ უპასუხეს. ასევე იქ იყვნენ ადამიანები, რომლებიც რეალურად ჩავიდნენ ამ ქალაქში პროვოკაციის მოსაწყობად. ხელისუფლებას ნამდვილად მიწის საქმე არ აქვს, ვიდრე დაუშვათ გააგზავნოს იქ სუსის თანამშრომლები, ჩაატაროს ის სცენარი, რომელიც იყო თქვათ არჩევნების პირველ და მეორე ტურზე, ამიტომ რეალურად ეს ყველაფერი ნამდვილად სამარცხვინოა. რაც შეეხება ემიგრანტების დაყოფას და საზოგადოების დაყოფას, ვერ ვიტყოდი, რომ დაყოფილი, იმიტომ რომ კიდევ მეორე ემიგრანტები იყვნენ დარბაზში, ხოლო ის ადამიანები, რომლებიც მივიდნენ, ისე ჩვეულებრივი დაგაგმილი პროვოკაცია. გაზგუში ხელისუფლებამ ბელგიაში ლიაში ჩაიდინა, ეს არის სამარცხვინო ფაქტი და გარდა ამ სამარცხვინო შემთხვევისა, ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან ეშინია მართლ უმრავლესობას ოპოზიციის და პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილის აქტიურობების, იმიტომ რომ აქედან მიავლინეს დესანტი, სუსი და თავიანთი ესე ვთქვათ მართული ხალხი
და სირცხვილია ის რომ 7 ყრილობის ჩაშლა ხდება ამგვარი მეთოდებით. ხმაურის ფონზე წარიმართა მიხეილ სააკაშვილის შეხვედრა ემიგრანტებთან ლიაში ჩავდნენ არა მხოლოდ ექს-პრეზიდენტის მხარდამჭერები, არამედ მოწინააღმდეგეებიც. ემიგრანტების ამ მხარეს დარბაზის შესვლა სურდა, თუმცა ამის საშუალება არ მიეცა. კონგრესის სასახლის შესასვლელში, როგორც უკვე მოგახსენებთ, დაპირისპირება მოხდა სააკაშვილის მოწინააღმდეგეთა მისამართი წიწაკის სპრეი გამოიყენეს. პროტესტის მონაწილეები ცუდად გახდნენ, ნაწილს სამედიცინო დახმარებაც დასჭირდა. რაც შეეხება უშუალოდ დარბაზში განვითარებულ პროცესებს, მიხეილ სააკაშვილმა მოქმედი ხელისუფლება ყველა მიმართულებით გააკრიტიკა და თქვა, რომ ახლა საქართველოში მის დასაბრუნებლად სიტუაცია მზად არ არის, თუმცა მან და მისმა მხარდამჭერებმა ეს სიტუაცია უნდა მოამზადონ, ეს მისი ფრაზაა. შეხვედრის დროს რამდენჯერმე ვითარება დარბაზშიც დაიწყება. აი აქ მოდიან და ბატონი მიხეილ როდის ამონიხარ საქართველოში? ამაზე პასუხი არის ძალიან მარტივი. რა თქმა უნდა ჩვენ ჩავდივართ საქართველოში, მაგრამ მე მინდა კითხოთ თქვენ. აი ახლა სიტუაცია მომზადებული ხდება დღეს რომ წავიდეთ ყველა ერთად. დღეს არ არის სიტუაცია მზად, მაგრამ თუ დღეს სიტუაცია არ არის მზად, უახლოეს კვირეებში და თვეებში ჩვენ უნდა მოამზადოთ. წელია გარედა, ეხ ხელი გამიშ. ავანტიურის ყველაფერი დაკარგა. მათქმევინე, ევროპაში. შე ავანტიურისტო, შე. მე ვარ გარეთ. ითამაშე. ლახებადა. და გააძევეთ აქედან. თქვენ გააძევეთ ბატონო მიხეილ. ამათ მოახერხე შესვლა. მორიგის გაპრები რა, სხვა რა უნდა ვთქვა, მეტი არაფერი. რამდენად მისაღები იყო ის განცხადება, რომელიც გააკეთა საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა, რომ ემიგრანტებმა ცვლილებებში წვლილი უნდა შეიტანონ? კი, კარგი ცვლილებები კარგი იქნება, მაგრამ რასაც თვითონ გეგმავენ, ისე არა. დავესწარი ამ დიდ კლოუნადას, მე ჩამოვედი სტრასბურგიდან, ჩამოვედი მენახა უბრალოდ თუ რას პირდებოდა ყოფილი პრეზიდენტი საქართველოსი, რას პირდებოდა იმ მოსახლეობას, ვინც ემიგრაციაშია, ძალიან ბევრი მისი მიზეზით ემიგრაციაში. რაში გადავიხადო ფული, ვის დავეხმარო დაბრუნებაში, იმან ვინც ქვეყანა ერთხელ უკვე სამოქალაქო დაპირისპირებამდე კინაღამ მიიყვანა. ახლა კითხვის სხვა მნიშვნელოვანი სიახლეები დაახლოებით 4 საათი გაგრძელდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს გასვლითის ხდომა. 150 მოსამართლე ერთხმად აკრიტიკებდა ინიციატივას, რომელიც უვადოდ გამწესების შეჩერებას გულისხმობს. მათ 9 დეპუტატის მიერ ინიცირებულ პროექტზე პოზიციის დაფიქსირება და სამართლებრივი არგუმენტაცია საბჭოს არა მოსამართლე წევრებს მოსთხოვეს, თუმცა ანა დოლიძემ და ნაზი ჯანეზაშვილმა მოსამართლეებს შეახსენეს, რომ კანონპროექტის ავტორები არა ისინი, არამედ კანონმდებლები არიან. მარიამ ქართველიშვილი გაგვაცნობს ხდომის საინტერესო ფრაგმენტებს. მარიამ, რა განცხადებები გაკეთდა სასამართლოში? თამთა თითქმის 4 საათის განმავლობაში 100-მდე მოსამართლემ დააფიქსირა საკუთარი პოზიცია, თუ რატომ არ უნდა შეჩერდეს მოსამართლეების უვადოდ გამწესება და როგორც აღმოჩნდა, მოსამართლეების უმეტესობისთვის დღეს განსაკუთრებით საინტერესო იყო ნაზი ჯანეზაშვილის და ანა დოლიძის იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არამოსამართლე წევრების პოზიცია აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით. გამოსვლელების უმეტესობა სწორედ მათგან ითხოვდა სამართლებრივ დასაბუთებას ამ საკანონმდებლო ინიციატივასთან დაკავშირებით. ასევე მათ შეუერთდნენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოსამართლე წევრები, რომლებმაც ასევე მოსთხოვეს ანა დოლიძეს და ნაზი ჯანეზაშვილს სიტყვით გამოსვლა და კონკრეტული არგუმენტების წარმოდგენა, თუ რატომ უჭერენ ეკაბესელიას და მის თანამოაზრეების მიერ წარდგენილ კანონპროექტს მხარს. ანა დოლიძემ და ნაზი ჯანეზაშვილმა დუმილის უფლებითი სარგებლეს მათ განცხადებას ხდომის დარბაზში არ გაუკეთებიათ. ხდომის დასრულების შემდეგ კი განცხადეს, რომ მათთვის გაუგებარია, რას ემსახურებოდა დღეს განსაკუთრებული ინტერესი მათ პოზიციებთან დაკავშირებით იმ ფონზე, როდესაც საკანონმდებლო ინიციატივის ავტორები ისინი არ არიან, არამოსამართლე წევრები აცხადებენ, რომ დღეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს გასვლითის ხდომა იყო შოუ, რომელიც ვერ შედგა. მოსამართლეთა კორპუსმა დღეს ნათლად თხოვა, პატივისცემა გამოხატა საბჭოს მიმართ, საბჭოს წევრების მიმართ და თხოვა, რომ გვაინტერესებს თქვენი პოზიცია, რატომ უჭერთ ხარს ერთ პოზიციას და რატომ არ უჭერთ მეორე პოზიციას. მათ დუმილი არჩიეს. შესაბამისად, რომელ ამხანაგურ სასამართლოზე არის საუბარი, თუ ეთანხმები ან არ ეთანხმები,
ხო ელემენტარული ცდილობა, ანგარიშვალდებულება, კანონის მოთხოვნა არის, ადამიანობა არის, სინდისიან, ამას მოსამართლეს აუხსენი. ეს რა ნახირი ხო არ არის მართლა შეკრებილი. ეს არიან მოსამართლეები, რომელიც მართლმსაჯულებას ახორციელებენ. უადოდ მოსამართლეობა არის გარანტია და მყარი არგუმენტი იმისა, რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი. თუ სასამართლო ეს მონოპოლარი, რომელიც 2012 წლის შემდეგ ქართული ოცნების ხელისუფლებამ ძალიან დიდი საკანონმდებლო ცვლილებები განახორციელა და მისცა საშუალება სასამართლოს იყოს დამოუკიდებელი, ეს ჩარხით უკუმა დატრიალდება, იქნება აბსოლუტურად მიუღებელი. ათეულობით კითხვაზე თუნდაც ერთი არგუმენტი დაესახელებინათ, რატომ უნდა იქნეს ეს ცვლილება ან სამართლებრივად, ან მიზანშეწონილების ჭრილში მიღებული. ჩვენ მივიღეთ დუმილი, მე ვიცი რომ დუმილი არის თანხმობის ნიშანი, შესაბამისად ვფიქრობ რომ ჩვენს არგუმენტებს ეს წევრებიც ეთანხმებიან, უბრალოდ საპასუხო არგუმენტი არ აქვთ არც ერთი და არც არსებობს ესეთი არგუმენტი. როდესაც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ფარგლებში იქნება რაღაც ფორმატში იქნება რაღაც საკითხი განსახილველი და მათ ექნება ჩემთან კითხვები, მე ამ შეკითხვებს ისევე არ უპასუხებ როგორც მათ. დღეს დაამცირეს ფაქტიურად შეურაცხყოფა მიაყენეს ამდენ მოსამართლეს და მათ აბსოლუტურად ლეგიტიმურ შეკითხვებს პასუხი არ გასცეს. ზუსტად ეს იყო ამ მოწოდების არსი. მეც ვადასტურებ ამ პათოს და ვამბობთ, რომ არ არის გამორიცხული დღეიდან ნაზი ჯანეზაშვილის და ანა დოლიძის შეკითხვებს არც მე ვპასუხობ. თქვენი ხილეთ ბევრად მეტი პიროვნული თავდასხმა ჩემსე და ნაზიზე ვიდრე რაიმე საქმიანი ან თუნდაც სამართლებრივი კითხვა, რომელიც მიმართული უნდა იყოს პარლამენტისკენ პირველ რიგში. ეს შეხვედრა საბჭოს მხრიდან ამ ამხანაგური სასამართლოს მოწყობის ეს მცდელობა არის ყველაზე კარგი დასტური იმისა, რომ ჩვენ სასამართლო ხელისუფლებას მართლაც ჭირდება სწრაფი და სერიოზული ცვლილებები. მოსამართლეები დაარწმუნდნენ დღეს იმაში, რომ აზრი არ აქვს ესეთი ტიპის კამპანიების განხორციელებას, რადგან საზოგადოება, რომელიც ფიქრობს იმას, რომ უვადო დანიშვნები უნდა შეჩერდეს, არ ვაპირებთ უკვე ამ ადამიანებთან ერთად მსჯელობებს იმის გამო, რომ ქონდათ არაერთი შანსი მათ, ვერ გამოიყენეს ეს შანსი, როდესაც მათთან ერთად თუნდაც სამუშაო ჯგუფის ფორმატში ვისხდით და მსჯელობდით. თუმცა ჩვენ აზრებს არ ითვალისწინებდა და დღეს რატო დაინტერესდა ყველა ერთად, რომ ჩვენი აზრი მნიშვნელოვანია, ჩემთვის ძალიან უცნაური. 150 მოსამართლის ბრალდება, რომ ეკაბესელიას და მისი თანამოაზრეების მიერ მომზადებული საკანონმდებლო ინიციატივა არის არაკონსტიტუციური, მიუღებელი აღმოჩნდა თავად ამ საკანონმდებლო ინიციატივის ავტორისთვის. ეკაბესელია ამბობს, რომ კონკრეტული კანონპროექტი არის ემსახურება გარდამავალდებულებებს, ეფუძნება გარდამავალდებულებებს და ის კონსტიტუციას სრულად ერგება. შესაბამისად, ეკაბესელია ფიქრობს, რომ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოსამართლეები უვადოდ გამწესების ბერკეტი ჩამოერთვას. ეს ცვლილება, როგორც ჩანს, ზუსტად არის მიგნებული ჩვენს მიერ, იმიტომ რომ იმდენად აღელდა იუსტიციის საბჭო და იუსტიციის საბჭოს, ესე ვთქვათ, ლობისტებიც ამ ცვლილების გამო ჩანს, რომ ჩვენ ზუსტად მივაგენით და მივედით იმ საკითხთან, რომლითაც უნდა მოხდეს დროებით პაუზა, შეჩერება, მორატორიუმი, რათა მთელი სასამართლო სისტემა არ ჩაიკეტოს და არ მოხდეს ყველა მოსამართლის უვადოდ გამწესება და აზრი, რომ არ დააკარგოს მართლმსაჯულების რეფორმა. ამიტომ ეხლა გვაქვს ისეთი განცდა, რომ იუსტიციის საბჭო, რომელმაც შეიძლება კიდევ სხვა რაიმე საზიანო გადაწყვეტილებები მიიღოს, ხელიდან, ესე ვთქვათ, გამოვართვათ კონსტიტუციურად ის იარაღი, რომლითაც შეიძლება, ესე ვთქვათ, კიდევ ერთი ცეცხლი გაიხსნას ისეთი, რომელსაც მოყვება გამოუსწორებელი ზიანი. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს გაფართოებულ სხდომას გასვლითი სხდომა უკვე დასრულებულია, ესწრებოდა 150-მდე მოსამართლე. დღეს რაიმე ტიპის დოკუმენტი მოსამართლეებს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოსამართლე და არამოსამართლე წევრებთან ერთად არ შეუდგენიათ და მათ გასვლითი სხდომა იმით დაასაბუთეს, რომ სასამართლო ხელისუფლებას საკუთარი პოზიციის დაფიქსირება სურდა. ასევე ამ შეხვედრიდან დღეს მოსამართლეებმა მოუწოდეს საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებს, უმრავლესობის დეპუტატებს, რომ მხარი არ დაუჭირონ ეკაბესელიას და მისი თანამოაზრეების მიერ წარმოდგენილ კანონპროექტს. მადლობა მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. არაკონსტიტუციური ასეთია მოსამართლეთა მთავარი შეფასება. ისინი ეკაბესელიას და მისი თანამოაზრეების ინიციატივას, რომლის თანახმად მოსამართლეთა უვადოდ გამწესების პროცესი 2025 წლამდე უნდა შეჩერდეს, პოლიტიკურ ინტერესებს უკავშირებენ. ამბობენ, რომ პროექტი სამართლებრივ ჩარჩოებს ცდება. მხოლოდ უვადო დანიშნული მოსამართლეა თავისუფალი საკუთარ საქმიანობაში.
მხოლოდ და მხოლოდ უვადო დანიშნული მოსამართლე შეუძლია რეალურად გამოიყენოს და განახორციელოს საკუთარი უნარები და საკუთარი გამოცდილება გამოიყენოს. მხოლოდ და მხოლოდ უვადო დანიშნული მოსამართლეა თავისუფალი ყოველგვარი ზეწოლის ზემოქმედებისათვის. თუკი საბოლოო მდივანი ყავს სახელმწიფო დამსვენს, ადვოკატთა ასოციაციას, სხვადასხვა ინსტიტუტ პრეზიდენტს და სხვადასხვა ინსტიტუციებს ასეთ მნიშვნელოვან კონსტიტუციურ ორგანოს, როგორიც არის იუსტიციის საქმის საბჭო, როგორ შეიძლება აყავდეს საპარლამენტო მდივანი პარლამენტში, რომელიც უკვე პარლამენტის წიაღში მოახდეს სასამართლო სისტემის მოსაზრების ინტეგრირებას. აქ გზავდება ხალხობრივი ანატოლიძე, რომელმაც თავის შეფასებები მე არ ვიცი ამ შეფასება როგორ დავაბა, პირდაპირ გზავნა რომ უვადო დანიშნული მოსამართლეები შორის არიან ადამიანები, რომელიც დღეს ციხეში უნდა იყვნენ. თუ შეიძლება თუ აი ამ დაფაში რომელიც ადამიანს ფაქტები უთხრა თუ აქ არ უნდა იყოს ციხეში უნდა იყოს სიამოვნებით მოგისმენთ და შევიდეთ ამ სამართლებრივ დისკუსიაში. ეს არის პასუხისმგებლობა განცხადებები. საზოგადოება რომელიც ელოდება მართლმსაჯულებას ის მოდის სასამართლოში. თქვენ ბატონებო, ქალბატონებო, ვინც არ ხართ ნაყოფს არც ერთხელ სასამართლო დარბაზში, არ მოგისმენიან არ აქვს დონი არაერთი მოსამართლის მიერ ჩატარებული გულისხმიერების, თანმიმდევრულობით, გულმოდგინებით, შესწავლის, არაერთი ღამის გათენებისა და გადაწყვეტილების წერისა და მიღების დროს მათი ემოციები არც გაგიგიათ, არც გაგიცნიათ, არც დაგიკითხავთ ხშირად გადაწყვეტილები და უფრო მეტიც ვიღაცის მიერ სადღაც მონაჭორი მოგიტანიათ არგუმენტად და ფაქტად, ეს არის ყველაზე მთავარი, რაც აზროვნებს სასამართლოს. მომზადება საკონსტიტუციო სარჩელი და საკონსტიტუციო სარჩელი დაეფუძნება სწორედ იმ ნორმებს, რომელიც 2017 წლის ეს არის 15 თებერვლის საკონსტიტუციო გადაწყვეტილებით საკონსტიტუციომ უკვე არაკონსტიტუციურად გამოაცხადა. ამიტომ ჩვენ ყველა შემთხვევაში გამარჯვებული გამოვა. გინდა ისე მოხდეს, მიიღოს კანონმდებლობა და გინდა არ. ძალიან ბევრი ამის გაბრალება, მაგრამ სასწრაფოდ შესაძლებელია დავაბალოთ მეცხრე საუკუნის მანძილზე დავით გუგამიშვილის ვოტაცია. თითოეულ შემთხვევაში მაინც რა, მაშინ არ განხორციელდა სწორი მართლმსაჯულება, თორემ ჩვენ მოვაფერხებთ ის დაბრუნებას ქვეყანაში. ვაის საკონსტიტუციო законодательство განსაკუთრებით ალბათ ნაზისმი და მიმართვა და ალბათ ანასმი და მიმართვა. ჩვენ ვიცით რომ და რატო გზიან ასევე ისინი ჩვენ. ჩვენ ისინი გზიან ინასერული გამომართლებელი განაჩენის გამო, რომელიც ამ წლების მანძილზე მიდიოდა. ისინი ჩვენ გზიან ასეულობით ადმინისტრაციის საკითხებზე, რომელზეც ჩვენ მივიდეთ გადაწყვეტილებები და მოქალაქეება სახელმწიფო საჭიროებს. ისინი ჩვენ გზიან გამომართლებლებისათვის ბატონო, რომლის თანახმად ვეღაც ეკა, ვეღაც ego და ვეღაც სულხანი მემარერება სასამართლოს საქმიანობაში. სასამართლოს ესწრიან თავს. მოსამართლეებს უძახიან კვლელებს, მოსამართლეებს უძახიან მონებს და ამაზე პასუხი ვინ უნდა გასცეს ბატონო? პასუხი სწორედ უნდა გასცეს ბატონმა სერგომ, ბატონმა გიბრიდამ, თქვენ საბჭოს წევრებმა და სხვათა შორის ბატონმა ან და ბატონმა ასე ჩვენ უნდა დაგვიწყოს. მაგრამ ისინი არ გისწავლეს. არანაირ ლოგიკაში არ ჭირდება ის რატომ მოითხოვეს ეს ის მოითხოვა გაგონაცილმა. მოსამართლეთა უვადო დანიშნვის გადადება და შეჩერება გარდა ერთის ჩემი აზრით. ეს არის მცდელობა სასამართლო გაიყოს და გაიჩოს. ყველგან ყველა სუბიექტთან მიდიან ეგეთოდებულ კონსულტაციაზე, მათ შორის იმათთან, ვის გადმონაშთებსაც ჩვენ ყველს ვიწოდებენ, იმათთან მიდიან და იმათთან ატარებენ კონსულტაციას. იმის სიმამაცეს არ ყოფნის, რომ თქვენი ხარ, პირდაპირ კვალებში, თქვენ თვალზე გააჟღერონ ეს პროცესია. არავითარ ობიექტურ გაზომვა კრიტერიუმების და მახასიათებლების შემუშავებაზე არ არის ჩვენთან მიმართებაში საუბარი, როგორც ჩვენთან და თქვენთან, არამედ ეს არის კონკრეტული სახელი და გვარები, რომელსაც მიუღებელი მოახდინოს და ეს ჩვენ და თქვენ უნდა დავყოთ სისტემა. ეს არის პოზიცია შემის უკვე გასაგები. ამ წუთებში შინაგან საქმეთა სამინისტროში ბრიფინგი იმართება, პირდაპირ ეთერში ვრთავთ საპოლიციო უწყებას. მოგესალმებით. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურად განაგრძობს კრიმინალურ სამყაროსთან ბრძოლას. ჩვენი მიზანია კრიმინალური სამყაროსა და მასთან დაკავშირებული კრიმინალური მენტალიტეტის აღმოფხვრა. თბილისის პოლიციის დეპარტამენტის და თბილისის პროკურატურის თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ოპერატიულ-სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიების შედეგად ქურდული სამყაროს წევრობის, ქურდულ შეკრებაში მონაწილეობის და ქურდული სამყაროს საქმიანობის ხარდაჭერის ბრალდებით მოსამართლის განჩინების საფუძველზე 5 პირი დააკავეს. მათ შორის 3 პირი წარსულში მრავალჯერ ნასამართლებია. ჩადენილი დანაშაული 6-დან 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.
გამოძიებით დადგინდა, რომ მიმდინარე წლის 27 იანვარს ქალაქ თბილისში ერთ-ერთ საცხოვრებელ ბინაში მოქალაქესა და ბიზნესმენს შორის არსებული უთანხმოების გადაწყვეტის მიზნით ქურდული შეკრება გაიმართა, რომელშიც მონაწილეობდნენ 5 კრიმინალური სამყაროს წარმომადგენელი. ამავე შეკრებაში ელექტრონული კომუნიკაციის საშუალებით ჩაერთო 2016 წლიდან ინტერპოლის ცირკულარით ძებნილი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი სულხან ჯაფარიძე. იგივე სუხო თვალჭრელიძე, რომელმაც თავისი კრიმინალური გავლენის გამოყენებით ხარებს შორის უთანხმოება ქურდული წესებით გადაწყვიტა. სამართალდამცველების მიერ მოსამართლის განჩინების საფუძველზე განხორციელდა ზემოხსენებული შეკრების ვიდეო, აუდიო ჩაწერა. მოსამართლის განჩინების საფუძველზე პოლიციამ 5-ვე პირი მიმდინარე წლის 11 თებერვალს დააკავა. ინტერპოლის ძებნილ ქართველ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდს კი ბრალი დაუსრებლად წარედგინება. პოლიციამ თბილისში დაკავებულების, საცხოვრებელი ბინებისა და სატრანსპორტო საშუალებების ჩხრეკა განახორციელა, რა დროსაც ნიტკიცებად ამოღებული იქნა ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა, რომელზეც დანიშნულია შესაბამისი ექსპერტიზა. გამოძიება ქურდული სამყაროს წევრობის, კანონიერი ქურდობის, ქურდულ შეკრებაში მონაწილეობისა და ქურდული სამყაროს საქმიანობის ხარდაჭერის ფაქტზე მიმდინარეობს. დიდი მადლობა. ეს იყო პირდაპირ ჩართვაში ნაგასაქმეთა სამინისტროდან, როგორც ირკვევა, პოლიციამ ქურდული სამყაროს წევრობისა და კავშირის ბრალდებით 5 ადამიანი დააკავა. ჩვენ განვაგრძობთ სხვა თემებით გამოშვებას. თბილისში ახალგაზრდა ქალი სავარაუდოდ ყოფილმა მეუღლემ დაჭრა, შემთხვევა დიდუბის რაიონში ხოშარაულის ქუჩაზე დღეს მოხდა. თვითმხილველების განცხადებით 30 წლამდე გოგონას დანით მიყენებული ჭრილობა ზურგის არეში ჰქონდა, მას თავს ავტოსადგომზე დაესხნენ. დაშავებული ღუდუშაურის კლინიკაში გადაიყვანეს, მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. გამოძიება უკვე დაიწყო ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების მუხლით, ჯერჯერობით, როგორც ცნობილია, არავინ დაუკავებიათ. კივილი რო გავიგონე, გავიქეცით და შევხედეთ, რომ ასეთი სიტუაცია იყო და всё. ნუ წაქცეული იყო და ტიროდა. ნუ დამჭერეს. თან ეს ბიჭი აქვე დააკავა ეს? არა, ვერ დააკავეს, გაიქცა. ძმის შვილის მკვლელობის გამო დაკავებულისათვის ბრალი ამ დრომდე არ წარუდგენიათ. ვალერი ირემაძე ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ რჩება, ის იზოლატორიდან ფსიქიატრიულ კლინიკაში გადაიყვანეს. ადვოკატი საქმის გადაკვალიფიცირებას ეთხოვს, რადგან ამბობს, რომ 13 წლის მოზარდის მკვლელობისათვის დაკავებული სავარაუდოდ შეურაცხადია. ექიმების ინფორმაციით, მათ მინიმალური კომუნიკაცია აქვთ დაკავებულთან, თუმცა იოლად შესამჩნევია, რომ მამაკაც ფსიქიკური პრობლემები აქვს. რატომ არ დაიტოვეს მედიკოსებმა ვალერი ირემაძე კლინიკაში მკვლელობამდე ერთი დღით ადრე დაკავებულის მეგობრები ქავთარაძის ქუჩაზე მდებარე ფსიქიატრიულ კლინიკას ადანაშაულებენ და იმ ვიდეო მასალის ამოღებას ითხოვენ, სადაც ჩანს, რომ მათ პაციენტი თავად მიიყვანეს. აშკარა ფსიქიკური აშლილობის ნიშნები, ეხა ამას ვერსად ვერ გავექცევით და იმისთვის რომ ზოგადად ვისაუბროთ ადამიანის ბრალდების საკითხზე და ვისაუბროთ იმაზე თუ ზოგადად შეიძლება და თუ არა ბრალად შეერაცხოს პიროვნებას, ესა თუ ისქმედება, აუცილებელია დადგინდეს შესაბამისი წესით, ასე ვთქვათ, ის აცნობიერებდა თუ არა ქმედების ჩადენის მომენტში მისი ქმედების მარცხწინააღმდეგობას. ნუ ეს რა თქმა უნდა არის უკვე ექსპერტიზის საკითხი, გულგრილობა და თუ ეს საკითხი, დამდგარ შედეგთან მიმართებით გარკვეულ კავშირშია, ამასთან დაკავშირებით შესაძლებელია მიუმართოთ შემდგომ სამართალდამცა ორგანოებს, რომლებიც აწარმოებენ აღნიშნულთან დაკავშირებით გამოძიებას და პაციენტს ბოლო 10 დღიდან 2 კვირამდე ჰქონდა რაღაცა ფსიქოზური მდგომარეობა და შესაბამისი პაციენტთან მინიმალისტური კონტაქტით ამ გადმოცემული ანამნეზური ცნობების საფუძველზე ექიმის შეფასებით შესაბამისი დანიშნულება მიცა, გუშინ ღამე პაციენტს ეძინა ამ დანიშნულების მიცემის შემდეგ. დღეს გამოიღვიძა ძალიან გვიან, ასევე არ სურს, არ გესაუბრება.
ოკუპირებული რეგიონებიდან მიმდებარე დაარსებული ვითარება იყო განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა ეუთოს მოქმედი თავმჯდომარის და საქართველოს პრემიერ-მინისტრის შეხვედრაზე, როგორც მიროსლავ ლაიჩაკმა განაცხადა, სლოვაკეთის თავმჯდომარეობის პირობებში ეუთოს მთავარი ფოკუსი კონფლიქტი დაზარალებული მოსახლეობის ჰუმანიტარული მდგომარეობის გაუმჯობესებაა. დიპლომატს მხარდაჭერისათვის და საოკუპაციო ხაზთან მისვლისათვის მადლობა გადაუხადა მამუკა ბახტაძემ. მხარეებმა საქართველოში მიმდინარე რეფორმებიც მიმოიხილეს. თბილისში ვიზიტით მყოფ ეუთოს თავმჯდომარეს ირაკლი კობახიძეც შეხვდა. მხარეებმა ამ შემთხვევაში ძირითადად საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში არსებული ვითარება მიმოიხილეს. მიროსლავ ლაიჩაკი დღესვე გიგი წერეთელს შეხვდა, ის ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტად 2 წლის წინ აირჩიეს. დიპლომატს უმასპინძლეს პრეზიდენტმა და საგარეო საქმეთა მინისტრმა. ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, როგორც ორმხრივ თანამშრომლობაზე სლოვაკეთსა და საქართველოს შორის, ასევე ჩვენს თანამშრომლობაზე ეუთოსთან ბუნებრივია განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილეთ კონფლიქტზე, გავამახვილეთ ყურადღება ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ მდგომარეობაზე, განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, იმ ვითარებაზე, რომელიც არის შექმნილი ადამიანის უფლებების დარღვევის და ჰუმანიტარული თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ჩვენ განსაკუთრებულად ვაფასებთ ეუთოს როლს ამ კონფლიქტის გადაწყვეტის საკითხებში და მზად ვართ იმისათვის, რომ გავააქტიუროთ მაქსიმალურად ჩვენი თანამშრომლობა. ჩვენთვის ძალიან საინტერესოა პირველ რიგში კონფლიქტების საკითხი და მივესალმებით იმას, რომ ის პირადად და სლოვაკეთიც და ეუთოს თავმჯდომარეობაც იქნება ძალიან აქტიურად ჩართული კონფლიქტის მოგვარების და რაც ყველაზე მთავარია კონფლიქტის ზონაში და ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანების უფლებების აღდგენის მათი მდგომარეობის გაუმჯობესების საქმეში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ იქ არის საკმაოდ მძიმე მდგომარეობა. სლოვაკეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი გამოხატულება კიდევ ერთხელ იმისა, რომ საქართველოსა და სლოვაკეთს შორის არსებობს მჭიდრო და მეგობრული ურთიერთობა და ასევე ის, რომ ეუთოს დღის წესრიგში საქართველო არის მაღალ დონეზე წარმოდგენილი, რადგან სლოვაკეთი ახლა ეუთოს თავმჯდომარე ქვეყანა არის. შეხვედრაზე ჩვენ პირველ რიგში ვისაუბრეთ ყველა იმ გამოწვევებზე, რაც დაკავშირებული არის ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში და რა შეიძლება გააკეთოს სლოვაკეთმა, კონკრეტულ შემთხვევაში სლოვაკეთმა, როგორც ეუთოს თავმჯდომარე ქვეყანამ, რომ ამ პროცესებს ხელი შეუწყოს, რადგან ეუთოს აქვს მნიშვნელოვანი როლი კონფლიქტის მშვიდობიან დარეგულირებაში. საქართველო გახდება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც სრულად დაამარცხებს C ჰეპატიტს, განცხადება პრემიერ-მინისტრმა ვირუსულ ჰეპატიტზე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის საკონსულტაციო შეხვედრაზე გააკეთა. ორიზება ჯანდაცვის მინისტრმა გახსნა დავით სერგეენკოს თქმით, სახელმწიფო პროგრამების ამოქმედებამდე C ჰეპატიტზე მკურნალობა ძალიან ცოტა ადამიანისათვის იყო ხელმისაწვდომი. შეხვედრაზე პროგრამის შედეგები შეაჯამეს და აღნიშნეს, რომ ვირუსის აღმოსაფხრელად ძალისხმევას მომავალშიც არ დაიშურებენ. დღევანდელი შეკრების მიზანი ვირუსული ჰეპატიტების გავრცელების დაძლევის პროცესში ქვეყნების მიერ მიღწეული პროგრესების მიმოხილვა და გამოცდილების გაზიარებაა. ჩვენ გვქონდა ძალიან ბევრი გამოწვევები ჯანდაცვაში და ამ წლების განმავლობაში ჩვენ არაერთი მნიშვნელოვანი რეფორმა განვახორციელებთ. სახელმწიფოს მხარდაჭერით C ჰეპატიტით დაავადებული 10,000-ობით ჩვენი მოქალაქე სრულად განკურნებულია. როდესაც სულ ცოტა ხნის წინ ეს დიაგნოზი საქართველოში ფაქტიურად განაჩენს ნიშნავდა, ხოლო ამ უძიმეს დაავადებასთან ფინანსურად დამოუკიდებელი გამკლავება თითქმის წარმოუდგენელი იყო. ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი წარმატება. განკურნების მაჩვენებელი საშუალოდ 98%-ია. ჩვენ არც საომალოდ დავიშურებთ ძალისხმევას იმისთვის, რომ საბოლოოდ აღმოფხრათ ეს დაავადება. დეტალებზე უკვე ვისაუბრებთ ჯანდაცვის მინისტრთან. დავით სერგეენკოა ქრონიკის ეთერში. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში დღევანდელ შეხვედრაზე უნდა გკითხოთ, რის საფუძველზე შეირჩა საქართველოს შეკრების ადგილად და ეს არის თუ არა კავშირში C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამასთან. შეხვედრა, რომელიც დღეს დაიწყო, ეს კონფერენცია პირველად იმართება საკუთრივ ასეთი ფორმატით ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის ოფისის მიერ. პრინციპულად ახალი ფორმატი არის და მნიშვნელოვანი არის იმით, რომ ეს პრინციპულად ახალი ფორმატი სწორედ თბილისში, საქართველოში გაიმართა, რადგანაც საქართველო სწორედაც რომ სანიმუშო და ყველაზე უფრო წარმატებული ქვეყანა არის C ჰეპატიტთან ბრძოლის მიმართულებით.
ბატონ დავით, მოდით რომ ვისაუბროთ სწორედ წარმატებაზე, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, შედეგები რომ გავაცნოთ მაყურებელს, საინტერესოა სტატისტიკა. ამ დროის მონაცემებით ინფიცირებულთა რა რაოდენობა მოვიდა უკვე პროგრამაში, ასე ვთქვათ, როგორია შედეგები? მოგახსენებთ რა თქმა უნდა, თუმცა უფრო თვალსაჩინო რომ აღმოჩნდეს, მე გეტყვით რამოდენიმე ციფრს. დადასტურებულად კვლევის მიხედვით საქართველოში 150,000 ადამიანს სჭირდებოდა მკურნალობა ამ დაავადებისადმი. ამ პროგრამის დაწყებამდე მხოლოდ 12-მა მათთაგანმა შეძლო მკურნალობა თავისიან დახმარების თანხით. გულისხმობ ამ ახალი თაობის მედიკამენტებს. ახლა უკვე 55,000-ზე მეტმა ადამიანმა ან იმკურნალა, ან გადის მკურნალობას და განკურნების პროცენტი არის 98%-ზე მეტი. ძალიან მაღალი და ძალიან წარმატებული და იმათვისაც კი, ვინც მოექცა იმ 1%-ზე ცოტა ნაკლებში, ვიზეც ეს მედიკამენტი წარუმატებელი აღმოჩნდა, არის ასეთი სტატისტიკა, მათ დამატებით კიდევ უფრო ახალი თაობის მედიკამენტი უკვე მოვაწოდეთ ჩვენმა პარტნიორებმა და ისინიც გადიან მკურნალობას. ესე იგი 150,000 ადამიანი პროგრამის დაწყებამდე მხოლოდ 12 და ახლა 55,000-ზე მეტი პლუს რომელსაც ემატება თვეში მინიმუმ 1000 პაციენტი. იმისათვის რომ აღმოფხრილად შეფასდეს, ასე ვთქვათ, ეს ინფექცია საქართველოში, საჭიროა რომ გარკვეულ პროცენტულ მაჩვენებლამდე მივიდეს ქვეყანა. იმისათვის რომ ამ პროცენტულ მაჩვენებლამდე მივიდეს, სკრინინგი არის აუცილებელი. გარდა იმისა, რომ მედიკამენტი ფინანსდება სახელმწიფო პროგრამის მიხედვით, სკრინინგთან დაკავშირებითაც ქონდა ჯანდაცვის სამინისტროს სიახლეები და ამაზეც ინფორმაცია რომ მივაწოდოთ მაყურებელს. ესე იგი, მიზნები არის ესე სამემართულებად გაყოფილი. მოზრდილი მოსახლეობის 90%-მა უნდა ჩაიტაროს სკრინინგი. ეს არის მარტივი ტესტი, კი არა ტესტი. მეორე, მათგან ვინც ამ სკრინინგს ჩაიტარებს და აღმოჩნდება, რომ მას მკურნალობა ჭირდება, მინიმუმ 90% უნდა ჩაერთოს მკურნალობაში და მესამე და ბოლო ინდიკატორი. იმ 90%-დან ვის ჩაერთვება მკურნალობაში, მინიმუმ 95% უნდა განიკურნოს. ჩვენ მესამე ინდიკატორს უკვე შორს ვასწრებთ, ვაჭარბებთ, რაც შეეხება სკრინინგში ჩართვას, აქ მიუხედავად იმისა, რომ თითქმის 2 მილიონი ადამიანი არის უკვე 2 მილიონი სკრინინგია ჩატარებული, სასურველი არის რომ ეს კიდევ უფრო დიდი მოცვის აღმოჩნდეს. ამიტომ ჩვენ ვიყენებთ მობილურ ლაბორატორიებს, უკვე სისტემაში ჩაერთო ისეთი სერვის ცენტრები, როგორიც არის სამოქალაქო რეესტრი, სადაც მოქალაქეთა დიდი ნაკადია და დიდ მადლობას ვუხდი იუსტიციის სამინისტროს ამისათვის და ეს პროგრამა უკვე ფართოვდება პირველადი ჯანდაცვის, ანუ ოჯახის ექიმების დონეზე და მათაც შეეძლებათ როგორც სკრინინგი, ასევე დიაგნოსტიკა და ასევე მკურნალობა. ბატონ დავით, მინდა რომ სხვა თემებზეც მოვასწროთ საუბარი. პირველ რიგში ვირუსების თემა მინდა ამოვწუროთ, წითელა და ეგრეთ წოდებული გრიპი, ღორის გრიპი. როგორი არის ბოლო დროის მონაცემები და უნდა ველოდოთ თუ არა მორიგ ტალღას ვირუსის, იმიტომ რომ იყო საუბარი, რომ გარდამავალი პერიოდი ახლა უნდა დასრულებულიყო, თუმცა სპეციალისტები ვარაუდობდნენ, რომ შემდეგ უკვე მორიგი ტალღა იქნებოდა დაახლოებით მარტის თვეში. რაც შეეხება ავადობის მთავარ ინდიკატორს 100,000 მოსახლეზე დაავადების რაოდენობას, პიკური ჩვენ ქონდა 277, ახლა არის 186 და კლების ტენდენცია არის ცალსახად გამოკვეთილი და ის მალე დაუბრუნდება სეზონურ ფონურ დონეს, ანუ მნიშვნელოვნად ჩამოდის ქვევით, ისევე როგორც პაციენტების და ჰოსპიტალიზაციის ეს არის ქრონიკა 5-ზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვართ. დარგობრივი და საფინანსო კომიტეტების ხდომაზე ფრაქცია სოციალ-დემოკრატების ინიციატივა ჩავარდა დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონპროექტმა დეპუტატთა მხარდაჭერა ვერ მოიპოვა. განაცვლიშულმა კანონპროექტი დღეს კიდევ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში წარადგინა. ცნობისათვის კანონპროექტი ანაზღაურების და სტაჟის მიხედვით განსხვავებულ მიდგომებს ითვალისწინებს. განაცვლიშვილის განცხადებით, იმ შემთხვევაში თუ პროექტი მხარდაჭერას ვერ მიიღებს, ის უმრავლესობის რიგებს დატოვებს. მნიშვნელოვანი ნაწილი რომ ეს სოლიდარობაც გუნდის დატოვება პანაცეა კი არა. ესე იგი, ხო წარმოგიდგენთ, რამხელა განსხვავებაა, ესე იგი, მე ვთავაზობ სოლიდარობის პრინციპზე დაფუძნებულ სისტემას, ადამიანები ვთავაზობ ინდივიდუალურ პასუხისმგებლობაზე დაფუძნებულ სისტემას. მე ვთავაზობ საბინაო პოლიტიკის განხორციელებას საპენსიო ფონდის საფუძველზე, ადამიანები ფიქრობენ, ესე იგი, რომ ეს ფული განათავსონ ფასიან ქაღალდებში. მირჩევნია სრულფასოვნად, რომ განვახორციელოთ ჩემი უფლებამოსილებები და იდეები
ჩემი იდეებს რომ მივცე შესაბამისად მეტი თავისუფლება ამ შემთხვევაში საჯარო თვალსაზრისით მირჩევნია რომ მარტო დავაკეთო ეს ყველაფერი. ანუ დავერთ უმრავლესობას ესე დავაკეთო. როდის, რა ფორმატში? თუ ჩავარდება ეს კანონი, რა თქმა უნდა. აქ იყო შეკითხვები მშენებლობაში, თანხების საინვესტიციო პოლიტიკის ნაწილში, სამშენებლო სოლიდარული ნაწილის შემოტანასთან დაკავშირებით იყო შეკითხვები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში იმასთან, რაც ბიუჯეტის დაწვება დილად არ არის ამ ეტაპზე ეს გათვალისწინებული, იყო შეკითხვები თავად სანდოობასთან, გრძელვადიან პერსპექტივაში, იყო შეკითხვები იმასთან, თუ რამდენად არის გათვლილი შესაძლო განვითარების ეკონომიკის დისტემპი, რომელიც რეალურად არის დათვლილი და მთლიანობაში აი ამ ყველა საკითხებზე ბრძოლების შედეგად განუგროთმა სათანადო მხარდაჭერა ვერ მოიპოვა. ის რეფორმა, რაც არის მიღებული უფრო კაპიტალის ბაზრის განვითარებას და ეკონომიკის გაჩქარების მუხლებს შეეხება და არა კონკრეტულად პენსიას, რაც არის ადამიანების გონებაში ეს ჩამოყალიბებული აღქმა, ხოლო ბექას მიერ შემოთავაზებული კანონპროექტი უფრო კონკრეტულად მიმართული არის, როგორც მე მივხვდი, არსებულ პენსიასთან მიმართებაში. ეს არის უბრალოდ სოფხედველური განსხვავება. ვფიქრობ, რომ ამ ხრივ სხვადასხვაა ეს კანონპროექტი და შესაბამისად მე მხარი დაუჭირე იმ კანონპროექტს, რაც არის უკვე მიღებული. სოფელ-მუხრანში 62-ე საზოგადოებრივი ცენტრი გაიხსნა, ღონისძიებას თეა წულუკიანი ხორვატიის საჯარო ადმინისტრირების მინისტრთან ერთად დაესწრო. ამ მიერიდან მოსახლეობა საშუალება ექნება სოფლიდან გაუსვლელად 200-ზე მეტი სერვისით ისარგებლოს. მიხარია ის, რომ მუხრანელებმა დაინახეს, რომ ეს ერთი პატარა საზოგადოებრივი ცენტრი, ერთი შეხედვით პატარა, გახლავთ უფრო მეტი, ვიდრე თბილისში განთავსებული დიდი თბილისის იუსტიციის სახლი, იმიტომ რომ აქ არის შეხვედრების დარბაზი, კომპიუტერების ოთახი, რომელიც არის უფასო, არის უკაბელო ინტერნეტი, ასევე უფასოდ წიგნები, ელექტრონული ბიბლიოთეკა და ასევე ყველა სახელმწიფო სერვისი, რომელიც დიდი იუსტიციის სახლებში გაიცემა საქართველოში. ამიტომ ყველას მინდა მივულოცო ეს სიახლე. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია უცხოელი ტურისტებისთვის, იცით რომ ქალაქი მცხეთა და მათ შორის სოფელი მუხრანი ტურისტული კუთხით საკმაოდ პერსპექტიული სოფელია და ვფიქრობთ, რომ აღნიშნული ცენტრის გახსნა კიდევ ერთხელ უფრო მეტ პოპულარიზაციას მოუტანს სოფელ მუხრანს და უფრო მეტ შეღავათებს და წარმატებებს ადგილობრივ მოსახლეობას. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ 2018 წლის მონიტორინგის შედეგები გამოაქვეყნა. საჯარო ინფორმაციის თანახმად დარღვევები აღმოაჩინეს არაცხოველური წარმოშობის სურსათში, რომელიც სხვადასხვა სარეალიზაციო ქსელიდან იქნა ამოღებული. მათ შორისაა მარშეს პელმენი, ნიკორას კარტოფილის ეგრეთ წოდებული ვარენიკები, თაღლაურას რესტორნის ლუდი და რამდენიმე სახის ლიმონადი. პროდუქტებში აღმოჩენილია სხვადასხვა სახის მიკრობიოლოგიური დარღვევები. ძირითადად დარღვევებად სანიტარული და ჰიგიენური მაჩვენებლები სახელდება. სურსათის უნებლობის დეპარტამენტის უფროსის გიორგი მიქაძის განცხადებით, არც ერთი დარღვევა ადამიანის ჯანმრთელობისათვის საშიში არ არის, თუმცა დაცვის მიზნით ამ პროდუქტების გაყიდვიდან ამოღების რეკომენდაცია უკვე გაიცა. ხოლოს ჩვეულებრივ აღმოჩენილია სხვადასხვა სახის მიკრობიოლოგიური ხასიათის დარღვევები. ძირითადად აღმოჩენილია ეგრეთ წოდებული სანიტარული მაჩვენებლების დარღვევა, წარმოების პროცესის ჰიგიენური მაჩვენებლების დარღვევა, საერთო კოლიფორმების ან ნაწლავი ჭხირის ჯგუფის ბაქტერიების ნაწილში. არც ერთი შემთხვევა ამ დასაქმების მიერ დასახელებულ სურსათში არ არის აღმოჩენილი პათოგენური მიკროორგანიზმების სურსათში, რომელიც კონკრეტულად იწვევს ადამიანების დაავადებას. დაცვის მიზნით ჩვენს მიერ ყველა შემთხვევაში მიღებული იქნა გადაწყვეტილება სურსათის ბაზაზე განთავსების აღკვეთა და განთავსებული ამოღებასთან დაკავშირებით. გამოშვებას უცხოეთის სიახლებით განვაგრძობთ ბელარუსში მოსწავლემ მასწავლებელი და კიდევ ერთი მოსწავლე მოკლა. ინციდენტი ქალაქ სტოლცბის ერთ-ერთ სკოლაში მოხდა. 16 წლის მოზარდმა ცივი იარაღით სასიკვდილო ჭრილობები მიაყენა პედაგოგს და 3 მოსწავლეს, რის შემდეგაც მიმალვა სცადა, თუმცა სამართალდამცველებმა ეს უკვე დააკავეს. მასწავლებლისა და ერთი მოსწავლის გადარჩენა ექიმებმა ვეღარ შეძლეს.
ინდონეზიის პოლიცია ეჭვმიტანილის წამების გამო ბოდიშს იხდის და დამნაშავების დასჯის პირობას დებს. ოფიციალური განცხადება უწყებაში მას შემდეგ გაკეთდა, რაც ინტერნეტში სკანდალური ვიდეო გავრცელდა. კადრებში ჩანს თუ როგორ აშინებენ ეჭვმიტანილს სამართალ დამცველები ცოცხალი გველით. ამ გზით ისინი დაკავებულს ჩვენების მიცემას აიძულებენ. სკანდალური კადრები პაპუას პროვინციაში იანვარში არის გადაღებული. სირიელმა ქურთებმა ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ ფინალური ოპერაცია დაიწყეს. სირიის დემოკრატიული ძალების მებრძოლები ტერორისტული დაჯგუფების მიერ კონტროლირებად რაიონებს უტევენ. ოპერაცია დეირ-ეს-ზორის რაიონში ტარდება. 2018 წლის სექტემბერში ქურთმა მებრძოლებმა ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმდინარე ოპერაცია შეაჩერეს. მიზეზი თურქეთის მხრიდან მათ წინააღმდეგ წარმოებული ოპერაცია იყო. ანკარაში ქურთულ ფორმირებებს ტერორისტულ დაჯგუფებად მიიჩნევენ. ამერიკის თავდაცვის მდივნის მოვალეობის შემსრულებელი მოულოდნელი ვიზიტით ავღანეთში ჩავიდა. ვიზიტის ფარგლებში პატრიკ შანაჰანი ავღანეთის პრეზიდენტს, აშრაფ ღანის და მთავრობის წევრებს შეხვდა. ვიზიტი ქაბულსა და მოძრაობა თალიბანს შორის დაწყებულ მოლაპარაკებებს უკავშირდება, რომელიც შეერთებული შტატების შუამავლობით ტარდება. მოლაპარაკების მომდევნო რაუნდი კატარში 25 თებერვალს არის დაგეგმილი. ირანში ისლამური რევოლუციის მე-40 წლის თავს აღნიშნავენ. შაჰის მმართველობის დასრულების თარიღის აღსანიშნავად თეირანის ქუჩებში 10,000 ადამიანი გამოვიდა. საზეიმო მსვლელობაში მონაწილეობა სამხედრო მოსამსახურეებმა, რელიგიურმა მოღვაწეებმა და სტუდენტებმაც მიიღეს. ისლამური რევოლუცია ირანში 1979 წლის 11 თებერვალს აითოლა ჰომეინის ტრიუმფალური გამარჯვებით დასრულდა, რის შემდეგაც ქვეყანაში კონსტიტუციური მონარქია სახალხო თეოკრატიულმა მმართველობამ შეცვალა. ბრაზილიაში ჩინური კალენდრით ახალი წლის დადგომა იზეიმეს. ღორის წლის დადგომა სან-პაულუში გრანდიოზული კარნავალით აღნიშნეს. სადღესასწაულოდ მორთულ ქალაქის ქუჩებში საზეიმო მსვლელობები გაიმართა. ღონისძიების ორგანიზატორები სტუმრებს ჩინური კერძებითა და ტკბილეულით გაუმასპინძლდნენ. 2019 წლის მაისში კინოთეატრებში დისნეის ახალი ფილმი ალადინი გამოვა. ფილმში მთავარ როლებს უილ სმითი, ნაომი სკოტი და მენა მასუდა ასრულებენ. ახლახან ფილმის ტრეილერი გამოქვეყნდა, რომელშიც ჩანს თუ როგორ გამოიყურება უილ სმითი ჯინის ფორმაში. Genie, wishes, lamb, none of that ringing about. დღეს ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზზე, ქრონიკა 5-ზე ამით დასრულებულია. ნახვამდის.